თავი გადავიპასე საქართველოსდან ჩამოვიდე ამერიკაში მერე. დაღობით 1-5-4 დღე მერე თუ არ ვსები. თუ არ მახსოვს. მე მგონი ხო? Ოდიშის მაუჩემო, მაგრამ ეს ეგ ბედნიერება არ გხვდება წილად. იეი! აიეი! ჩემი ხო არ გადავდო. იყენებს იქით მარიამი მაგ აკაუნტს რა მე? აუ ეს მისი ებიცოჩი ყალში მაქ ამოსული უკვე ცუდად ვარდაო. გული მე ვატოჩი. აუ ეს რა кай რაღაცა გამახსენდა, ანუ მე SMG, ტომიგანი SMG-ში გადის წუჩი. ნიკი, ნუბო. აქ და კიდე საჩემილია გაკეთება იმის. აუ, აღარ მახსოვს წუთში. აუ, სოკოები, სოკოები, ხო. ა, მამენ ხო სოკოებს ვეღარ შევჭამ. არა, უშოს ერთი მაგის. არა, ტომიგანი SMG-ში გადის, ნახე, ორი დღეს ინ მასრულებდი მისიებს და ზოგი ერთი თამაში გადის ტომიგანი SMG-ში და მაგითა წუთში. არა მარტო Fortnite-ია ეგრე. იეი! ტიჩი დავსვეჩი და ვაი მე ხო არ ხატავ ფიო წაშალე იმენა ძმაო ჩემო წაშალე ო იმენა რა დავადე თავში წაიშალა ტიპი იეი საქართველოში ტივერტებოდი ყველაზე ხშირად რაც რაც საქართველოში ვაკეთებ არის ლონგბორდით გადაობა ყველაზე მეტად ეგ მიყვარს ვეჩი დავა ერთი მანქანა კიდე იქ უნდა გავაბუჭო, გავაბუჭე, დავახატავ. და ერთიც ტომით უნდა მოკლა და ვсё, ეგა არა ჩათვალე, GG არის.
DH Ilan, მადლობა ფოლოუსთვის, პატივცემულო. ფუტიში. დავი რაღაცა თუ წაიკითხავ. რას ბუდავ ნიკიტა? აუ ეს ჩემი რეკონა და ანუ მივცემ აგ აკაუნტს VIP, მაგას გეკითხები შენობო. აუ. აუ ექსპლოზივი რაღები მჭირდება და სადა რამე. RPG-ს ვეშო თავში დავადო და ეგა. მოიჭერთამს. იეი. ოპს. ფუდიში. ფუდიში. ეგა ნიკოლას. სადა ხალხი დავიდან ჯედაო? თქვენ უბებო თქვენ, მოდით აქ. აუ, დროპთან მაინც წავიდოდი, ეგებ RPG იყოს, მაგრამ თვეჭი აღარ ვიცი რა გავაკეთო. ხალხი სადა? ჩხუბი მინდა. ხარაშიო ნიკოლოს, ხარაშიო. ხარაშიო, ხარაშიო. მოვეცი, მოვეცი კიდე, მივეცი ნიკოლოს VIP მაგ აკაუნტს. პროსტა ბრაუზერი უნდა დაარეფრეშო. იეი. აი გეპექტი როგორ მევასე ბატონო, შედიხარ რაღაც განსხვავებულ ზონაში. სულ უცებ. ოპა, დიდი დუელი დავიდა. ბოდიშით მოუჩემო, უარესები ხდება, გული არ გაიტეხო მაგაზე. გაუმარჯე. ბოდიშით ვიჭებო. ორი შხუბი მესამე მოიგო სვეჩით მაო. და მე მეოთხეც შაერიაო. დიდი ვერაფერი ვერ ხნავ, ეგეც ნახვამია. ამას უყურეთ სასავ სტილი. მერე? ვაიმე, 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 დავიბენ, დავიბენ, ვაიმე, რატო ინიშბურგია და უკვე დაიწყო წეში. ვაიმე, ფუი. ფუი. დაიჭით. უჰ. კაი, თამაზით არ უნდა მოკლა ეხა ხალხი თუ არა? აა, ხო, თამაზით ერთი კაცი და ვსიო ეგა GG-ა. აი, გული მიგძოს ეგ ჰედშოტი და ამთავრებს თავში. მოიცა ესეც მინდა. აა, დავაი ამას ამ. ო, შვიდა, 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 შვიდა. ო. რა საყვარელია, ბიჭო.
გადარჩა, ხო არ გადაო. რა? ეს პროსტა იმითო დავდე რომ არ ვიცოდი პადები მქონდა თუ არა და უცებ რა. სიტუაცია რომ დამეწყნარებინა ხო აზე ხართ. ესე ნელა წნარა და ლამაზა წვეში გავაკეთე პოლაფერს. იეი! ოუ! მე ნიკით მისიებს ვასრულებ და მე ლიგაში გადავდივარ. ერთი ამ თამაშისაც. ანუ დაჯი ეხლა ვიმე რომ შემოსულიყო წვეში შევიდოდი, ღმერთს ვიცავარ მე ლიგის თამაში ბევრად გამიხარდებოდა ეხლა, მაგრამ რა? ღმერთს ვიცავარ, თამაში კაცი არ მოძრაობს. ხო არ გადაობ ბიჭო, ეს რა ბაგი იყო? რა ხდება ბიჭო? ეს რა არის? ვაი მე რანა გავია. მე კი უკვე კალბეთურას ხელებს უშვებდი წვეჩი, კაცი არ მოძრაობდა. აი თამაშია, კი კი ძმაო. E-sports ready by the way, Twitch. Yay! Risi ka kete pa shemili e khakena, davai. Опа, хоар гадао, бичо. Опа, брути. Ах, сабгас брутия. Эй, сраломазия. И меня апа ехла змау свеч. Уу. Нахи змау брут, мара чата, ра. Минда, мара вера вера бек. ან მისტერ ფასულებს შეჭთა მაკმოჩი კამპოჩი. რა შემოლიგაში ნიკიტუ გინდა? თუ არ შემოხო მაშინ ფორტნაიტს თამაშ გავაგდებ და თუ შემოხო ლიგაში შევიდე. მოვიდა გიჟი. გიჟი, გიჟი. ვუ! იდიოტ. Thank you.
ძალიან კარგი მოთამაშე, ხალბატონო, ბატონო, თქვენს ეკრანებზე. ბრუტის იგროკი. აშკარა დაიწყო გამოცდილება, როგორც დაინახეთ თქვენს. ანუ ჩემთვის, ჩემი თქმა მაგაში არ შეიძლებათ. რამდენად გამოცდილი იყო ეს მოთამაშე და რამდენად ეტყობოდა, რომ ბრუტის გარშეც შეუძლია კილების აღება. თავისუფლად თან მინდა ხაზი გაუსვა ამას. თუ შეიძლება რა თქმა უნდა. ეს სადღა? სუბერავს ეს ხალხი Twitch-ში. ძალიან კარგი ბრუტის სპეციალისტი, ქართული სპეციალისტი მოგეხსენებათ. გამოსილი ახალგაზრდა თან, მინდა გითხრათ. ხაზი გაუსვა მას, რომ რამდენად გამოსილი ბრუტის იგროკი იყო. ბრუტი. გამოსილი ახალგაზრდა იმენა. საუკეთესო ბრუტი საქართველოში. ისე ვინა საუკეთესო ბრუტი საქართველოში, სასტავ. ასე კი ჯერ RPG და მე იმით უნდა ჩავაკლო ვიღაცა რა ასეში. ვაი მე როგორ მინდა სნაიპერი მქონდეს, რომ თავში დავაჭედოდაო. დაუმარჯოს. ანუ მე რამე ისვარ თუ რა ხდება? დავაი ჭუბეთ. დავაი დროზე. დროზე მეთქი. იჭუბა! იჭუბა სასტავ. იჭუბა! კიდე უტენი, უტენი, მოვედი. მოვედი იჭუბა დროზე. დროზე მეთქი, იჭუბა.